Okay. I'm trying to bring one back and look. Remember, we're all talking to each other. Harry, Hillary, Jerry, how I look. Remember, I don't know what I'm doing. I'm going to say, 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 Sam to miłki, odchylał się. A miłki ma stracić, chyba, chyba,
ანუ შევეცადოთ მაგაზეც ახლა რომ მოუყვე მინიმუმ 900 საათი. მეგონა შევეცადოთ მოკლედ თვითონ. ანუ მიდგმას არ შეიძლება 1 2 ერთად კი არ დადგათ ხე. ესე არ გადააცილეთ, ხო? ანუ 1 2 გადავაცილეთ, ცოტათი მეტად გადააბიჯეთ. მოდი, სხვაზე ვთქვი, ხო? იმიტომ რომ ყველა ცეკვა ვითარდება, ყველა ცეკვა იხვეწება, ადრე იყო ხო ის რომ წინ უკან და მე მიდგმა და დღემდე ისე შეიქმნა. ხო, ხო. და დღემდე ზოგიერთი ცეკვავს, მაგრამ ახლა უკვე არის განვითარდა, გარკვეულწილად და იმისთვის რომ უფრო დინამიური იყოს არის წინ უკან და ცოტა კიდე უკან და არა ზუსტად მიდგმა, ხო? გავაკეთოთ 5 6 7 I 1 უკან 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 ჯეგავეს 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 კიდევ ორჯერ 1 2 3 4 5 6 last time 1 2 3 4 5 6 7 ოკეი იგივე პრინციპი გვაქვსაიცდა ანუ გვერდზე ნაწილი გამოიყურება ესე 1 2 3 4 5 6 7 გვერდზე მივდით გადავედი გამოვედი მივიქაოთ I 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 უკან 5 6 I 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 გვერდზე საიცა 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 წინ უკან 7 1 2 3 4 5 6 7 მუსიკაში ცადოთ ყველები თუ გაქვთ ერთი წაღდა მომატეს იმისთვის რომ უცოს თორე გავაკეთოთ და არ ძიმეთარი მოძრაოთ და უცოს ხარტერები ყავთ ესე იგი რომ სამი ვიყავთ წინ ან უკან განსაკუთრებით კანანა ბიჭი ნახეთ 1 2 3 და უკან წასვლისას მარჯვენა ფეხზე ცოტა მიდივართ ხო? აუცილებელია რომ დავდგოთ ფეხის წვერი და არა უსული. ხო? ანუ 5 6 და 7 ხო? ფრიანტებს არ დავდოთ. ანუ 1 2 3 უკანაც წვერი წინაც კარგი იქნება თუ დავდგოთ წვერს უკანაც წვერი ფეხის წვერი ხო? ან ელექსტელში არ ცეკობა ფრიანტ ხეტკებზე და უკან მიდივა ფიცერები. ეს მუსიკა არ არის სალსა. ეს არის ჩა-ჩა-ჩა. როგორც მაგის საშუალებას გვაძლევს ეს მაგრამ ნელა მიცეკოთ, ხო? კერპის გამო. გაუ. ხუთი, ექვსი, შვიდი, ჩა-ჩა-ჩა. ერთი, ორი, სამი. ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ეს ის არის Two, three, basic step. One, two, three, a drop. Six, seven, one, two, three, a drop. Six, seven, one, two, three, a drop. Six, seven, one, two, three, a drop.
Basic steps.
look for the girls, we can add our hands to look nicer. Okay, look, when we're going forward, we are doing like 1, 2, 3, and 4, okay? And we will go to the next one. Is it David Jill, Esiara, Shimit, Trebnebi, and is it Sua Variantia F30? Ulot, Quemotunda David Kniot, Zemotaziot, Taze Shemovit Arot, Tasha William, is it a diagonal the Gabush? How are you? Eighty, Ori, Sami, Huti, Exishuidi, how? Either I'm Pertan, Eighty, Ori, Sami, Huti, Exishuidi, the more than the Hele before, E. Eighty, Ori. Sami, და ხუთი ექვსი შვიდი. ოღონდ თეთრ არ გაკეთოთ, ამ შეგირეთ მეხი გააკეთოთ, ცოტა უნდა გაწელეთ, მაგრამ აი ეს არ გააკეთოთ. კიდევ ერთხელ ხერხთან ერთად. I 1 2 3 4 5 6 E now preparation and 1 2 3 and 5 6 and 7. For the boys just here. Okay. And if you have any question, just comment there. So three more times and with music. Basic steps. And 1, 2, 3, a turn, 6, 7. With hands. 1, 2, 3, and 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, musica, 5, 6, 7, 8. And ეს ხელები არ არის უფრო ფასე ხო მარჯვენა გულის ფაქტორი ძალიან ბევრი ვარიაცია ეს არის ერთ-ერთი მარტარი შეგიძლიათ ერთი ხელი დაგიალოთ ძალიან ცოტაოცილებელია შეთვის ფიდბექი ანუ უკავშირი ხო გამოგვესაუბრეთ რომ მიხვდეთ რომ უყურეთ გაიგეთ მოგწონს და დაიწყოთ Basic steps. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4. 6, 7, 8. 1, 2. Side step. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. Basic steps. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. Ready?
პაუზებით. როგორც საჭიროა. ენერგია სასწაულს მოსწევს ჩაკეთოთ. Okay, let's learn next step. The name is cross by the link. Anu gadasla martsxlim kartla ese davobit, chon? Google is one of the secretaries, which is one of the secretaries. Kao, one of the secretaries khart. Kao, site. Which is source khart. Mai mero Google source khart. So, ქენოდეს როისა ტიექსიში და ჩვენს ფანატები ხო ჯერები როგორც ამჯერები გავაკეთოთ first lady steps so it looks like this is ertio sam kutie shvidi ertio sam kutie shvidi ertio okay so ძირითადი ertio sam kutie shvidi მეორე ადგილი 1 2 მოდიადით 3 ოკარ და 5 6 7 ხო კიდე ერთხელ ხო გვაქვს ეგ წინ პირველი ნაბიჯი მოდიალება უკან მიდგმა ანუ მიდგმა ყოველთვის გადაცილება გადაცილება ანუ როდესაც ვიყოთ მიდგმას ყოველ შემთხვევაში ან გადაცილებას და ხოლმე ნაბიჯი ცოტა გადააცილებთ okay let's do several times okay so girls ladies parts for cross body it looks like this let's do basic first so 1 2 3 5 6 7 so forward turn go back and step and 5 6 7 okay I'll be done okay 1 2 3 5 6 7 forward turn back back forward forward ანუ ორი ნაწილია შეკრება ხო ანუ გადასვლის წერი აკეთებ ძირითაც ანუ ძირითადის მეორე ნაწილი მეორე ნაწილს მიდიხარ ხო so our steps it looks like this 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 one more time 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 see what we're going to do what we are doing sorry so after step forward 1 I come back 2 it's 1 2 and open 3 go to the side so again it's a forward back open and after this again I move my weight 5 6 and together but instead of together we do a little bit forward 7 let's do it and 1 2 3 4 5 6 7 8 and basic 2 3 5 6 7 again one basic 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 it's still really good one more time 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 1 2 3 5 6 7 okay ანუ ცოტა შეგვიძლია მაშინ გადავდოთ ცოტა შეიძლება let's do partner work okay ანუ ცოტა შეიძლება ესე პოზიცი ჩვენი ხელი ქვევიდან და როგორ შეიძლება ხო და ეს ვაკეთებ basics პრინციპი არის მე მივიდივარ წინ გოგო მიდის უკან მე მივიდივარ უკან გოგო მიდის წინ ხო ანუ ზოგადად შეიძლება დავჯახე მაგ შეგერეთ it looks like this so when I go forward she goes back when I go back she comes forward so it's like we start with our right back ანუ გოგო იწყებს ძირთეთ მეორე ნაწილი ანუ 5 6 7 რაც იყო ხო ანუ წარ ერთ 2 3 4 5 6 7 ერთ 2 3 4 5 6 7 got 5 6 ჩვენი სტოპი 7 and 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 times 7 8 1 2 3 4 5 6 7 8 1 2
three, four, five, six, seven, eight. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4. Last time. 1, 2, 3, 4. Side step. Side steps. And work it at side step. And we will not sing over me this much. And 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, basic steps. And 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 3, 5, 6. Let's try with music. So when I said basic steps, actually side step is also basic step. Just instead of, so when I said basic step, it's a forward and back, okay? Mm-hmm. Because side step also basic step, right turn also basic step. So we have one of the basic steps. Several basic steps. So just when I say basic, we do forward and back. Mm-hmm. And on side to show what I did on basics, and the chip will respond from the video. It's in the book. How will we start all this book and the cover to close it up? So also, that's a good job. We don't talk to you. გამიწერე რა გამოდის რა არ გამოდის ჩვენ ახლა ვლაპარაკებთ რაღაც რაღაც შეცდომებზე რასაც ვიზუალურად რაღაც უყურებენ და იმეორებენ რომ არასწორია იმაზე ხო როგორც გამოწია და ისევ ჩაჩას მუსიკაზე ვაკეთებთ და სასწაულს მუზეუმში რომ მეგია და ოღონდ რა აუზე აღარ გამოდის ახსენებაში ამ მუსიკაში This is not salsa music, this is cha-cha-cha. So we just use it for doing it slow. 5, 6, 7, basic. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. A side step. So, boys, we are rising hand on three. It's 1, 2, 3. At the same time with the step, this means for a girl that now maybe will be turn. Ano, benza da bit, ho? Ano, rastim sa se hlad. Ne bismi je še tkava, širo ca biči cekli zroš, čojn bit. Na lakonu sa cijelu cekli bi zroš, zeus, kogo skal sma, hova, tam glani. Am še tkava, še še izgleda, igos trijani. შეიძლება იყოს და არ უნდა დაბძილავდეთ თქვენ თვითონ. შეიძლება, ანუ წინასწარ გვამზადებენ რაღაცა ახლოს. პოზიციონ შეიძლება ჩვენ დავწერდეთ, ხო? მოკლედ, ან დავწერეთ, ანუ ეს არის სოციალური ცეკვა, საცა ერთ-ერთი, რაც იმას ნიშნავს, რომ დაბნობილია ზამანე წარმოვიდეთ. ანუ ბიჩს მიხავს, გოგო მიხვდება. იმას ნიშნავს, რომ ნიშანი სანამ არ იქნება გოგოსთვის, ის არ აკეთებს ამათი მოძრაობის. ხო, ანუ ხელის აწევა, ეს არ არის ნიშანი, ეს არის მოსამზადებელი, რომ ეხლა შეიძლება იყოს რაღაცა. Okay, so salsa is a social dance, so it means that it's about leading and following, and you should not do by yourself if you're a follower. You should wait for the partner and he will just give you the sign and follow, we are following the sign. So rising the hand is not a sign, it's just a sign for maybe preparation. Yes, preparation, yeah. But now will be something.
ან მოსამზადებელი და ხელისაწერა, რომ შევემზადოთ, ხო? და ნიშანს მოდი. ნიშანს ყოველთვის ბიჭი გვაძლევს და ერთი თვით მინიმუმ ადრე. იმიტომ რომ ჩვენ ერთი თვით მერე უკვე გზავდიყოთ შემდეგი სულისთვის, ხო? დირექტორ არასოდეს არ ვიცი რა საპირეს. ეხლა უბრალოდ იმეორებთ მექანიკურად ყოველთვის ასაცაკეთ, მაგრამ შინაარსი რომ იცოდეთ, ხო, ყოველთვის. ცეკვის დროს საღამოებზე არ უნდა ჩასულიყოთ გოგოს ყურში, რომ ეხლა მოდი დატრიალდი. ეგეთებიც არიან სხვაში. Okay, you should just give this time, don't whisper. Just okay, girl, now go and do two turns, for example. On parties is not like that. ხდება ხოლმე, რომ ეს ცეკვანი და ეხლა უჯერ უნდა დატრიალდი. ეუნება და მე ატრიალებს, ხო, რაღაცა სამჯერში. Don't do like that. It's a big mistake. არ ველაპარაკებით, ხო? პირდაპირ მიცავს. სპეციალურად ეს გაკეთილია უცხოეთ მე და ამოყამდება ცოტა ისნებს კარანტინი მოჩება ფაქტია ძირითადად მომჭები გეცდინება და შეგვიძლია პირდაპირ იმ ნულიდან აკოხდეთ და ანუ რაღაც ინტროვერზე მოხდეთ პირდაპირ სადაც უკვე იცით ხო მარჯვენა მარცხენა გადასვლა სამისი და პროცესი თუ ბევრს სწავლობ პირდაპირ ფართებზე გიწევთ or you can join our online classes მაგრამ ცოტა ხანში მოგვიქნება უკვე გუბრი გაკეთილები სადაც ჩავარჩებით Zoom-ში, როგორც სხვები აკეთებენ სხვადასხვა გაკეთილებს, სადაც ჩვენს დაგინახავთ დიდ ტელევიზორზე და შეგვიძლია შეგისწოროთ კიდევაც რა გააკეთეთ სწორად და რა არ გააკეთეთ სწორად, ხო? უკვე დავიცით ალბათ ეკრანში ეს ახალი კონსულტაცია გვექნება ჩვენ. დაგინახავთ ყოველს ეკრანზე, თქვენ დაგინახავთ და სათითაოდ მოგცემთ მითითებას და მინიშნებას რა ასაკეთებთ სწორად და რა. Okay, now back to the class. So, on 3 1, 2, 3, we raise our hand, and on 5 we continue going back, and after I give her sign for the turn 6, 7, this time I do my basic 5, 6, 7, and eki ori san, khuti eksi shvi. Okay, that's good. Rooms will just get it. When you do the turn for the legs, don't put your left leg. Don't do cross, this one. Okay. So you have to step forward to us, okay? So 1, 2, 3, to me, 5, 6, 7. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. Okay. Go 5 times. 5. One, go away, please. ეს არის კიდევ ერთი შეცდომა, რომელსაც ძალიან ხშირად ვშობ ხოლმე დამთხოვები. ანუ 1, 2, 3 და როცა 3 არის დროს, რა ხან ბიჭი მოტიერეს მარჯვენა მხარეს, გამიფებს გვერდით. არავითარ შემთხვევაში 5, თლა 5, ნა? 1, 2, 3, 5 არის წინ ნაბიჯი და მე ელოდები დატრიალებას. მე უნდა წახვიდე ტრიალზე, ხო? 6-ში 7-ზე. Don't do like this, don't do cross. Just go forward on 5 and after you have turn on 6 and 7, okay? თუმცა ეგეთ რაღაცა შეიძლება წაფანაზია დამოკიდებული. ხო, რომ ბიჭმა ანუ აქეთ შევაგმევის ფეხი. ხო. და რა ჩემს ხო, ანუ სულა ჩვენზე ხარ ფაქში. ანუ თქვენი თარგმანი. Just don't do it by yourself, just wait for the partner and wait for his lady. So now, ანუ ეხლა ეს რაღაც basic-ია და მარჯვენა პირველი საწესი ნამდვილია, აუცილებლად რომ წინჩაპოთ. Just wait 5 times. 5. So one basic, one right turn, one. ხელს ფარულებს, ხო, გოგო. ნახეთ ხო, გოგოებისთვის ხელი. ამ ხელმასე მოალი ხადაოს ძირითადი ნავიჯების დროს და ძალიან ულამაზოდ ზუდადი ხარ და ესე გიჭირავთ ეს ხელი, ხო? არის ცაცა იყოთ. ყოველთვის გქონდეთ საწყის პოზიციაში, ამ საწყის პოზიცია არის აი დაახლოებით აქ, ხო? შეგვიძლია თქვენ ცოტა განზე, შეგვიძლია ცოტა შიგნით, ტევანი და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, რომ თუნდაც აქ მეჭიროს და ტრიალების დროს ეს ხელი გიშვით, ხო? შეიძლება თუ გიშვით, ხო? ცოტა ახოს იქნება პარტნიორი მოვარტყათ ეს ხელი ამ იდაყო. ძალიან წარია ფოტოშორის იდაყოს მოყვადრა. კე, მე მომხდარია ბიჭის განაც. ამიტომ აუცილებელი არ არის ტრიალის დროს, როცა უკვე ხვდებით, რომ პარტნიორს გვახლოვდებით და არ არის ერთხელა დისტანციაზე, ძალიან სასურველია, რომ შეეწიოთ ხელი შიგნით, აი ამ პოზიციაში, ხომ კერდის სიმაღლეზე, უფრო კარგით ცოტა უფრო მაღლა. დატრიალდეთ და შემდეგ ლამაზად ასე როგორც გიჭიროთ, ისე დიაგონალზე დაუშვათ. კარგით? ანუ 1 2 3 შიგნით გამოწიეთ. So when you're trying, just keep your right free hand inside, okay? Because you may just hit the partner. By free hand, she means that maybe we will turn you with this hand. Mm-hmm. The same right turn, nothing changed on the hand. So this hand is going up. ან თავის ხალი ხელი შედის რომ არ იქანაოს და ეხლა ჩვენი მარცხენა და ვოტი 5 6 basic turn
One, two, three, four, five, six, seven, eight. One, two, three, five, six, seven. One, two, three, four, five, six, on three, up, on seven, down. One, two, up, five, six, down. One, two, three, four, five, six, seven, eight. One, two, up, five, six, down. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 1, 2, 3, 5, 6, 7, 1, 2, 3, 5, 6, 7. Any questions? Აუცილებლად ვიხარებ, რომ ხმა კარგად ისმის და რაიმე შეკითხვები თუ გაქვთ, მოგწერთ, თორჟების აუცილებელია გავიგოთ, მივიღოთ თქვენგან უკვე კავშირი, ხო? ჩაჩას მუსიკა, ინიცი სოლოსვე დარბაზე, აუს გამოდი ძალიან კარგი სამყაროში. დამსხვედრის სოლოსვე Thank you.
მეგობრებო. საწელი, ახლა ის მასას შეცდიალი. და